შენ სხეულში რომ მეჩავისახე, იმ წუთიდანვე მიყვარხარ დედა. პირველად გული რომ ამიცგერდა, მეც გრძნობდი მაშინ შენს გულის ფეთქვას. თუ კი ბედნიერ დღებს იტანდი, მეც შენთან ერთად ვხარობდი დედა. ცრემლიან ღამეს მედგრად ვუძლებდით, დაგვთენებია ორივეს ერთად. ჩემს გამო ძლიერ ტკივილს გაუძელ, მეც შენთან ერთად ვისმენდი კვნესას. ის სიხარულის ცრემლებიც მახსოვს, პირველად მე რომ მიხილე დედა. შენ ჩემი სუნთქვის დარეჯი გახდი, ზრუნვას და ალერს არ მაკლებ დედა. სადაც კი წავალ შენი ხმა მესმის, მე შენი სითბო დამყვება ხვალდა. უკვე დიდი ვარ, თავად ვარ დედა, ისე არაფერს არ გავაკეთებ, რომ არ მივიღო მე შენი რჩევა. შენ ახარ ჩემი ცხოვრების აზრი, დილის სურნელი და წვიმის ნამი. მანათობელი მცხუნვარე მზე ხარ, სიკეთეს აფრქვებს სხივებით ყველგან. ცისარტყელა ხარ ნასი ფერებით, ხალხს რომ სულ ატკბობ შენ მოფერებით. მე მიყვარ შენი ცისფერი თვალები, სათმა, კეთილი, ცვისფერი ხელვა. პატარა ბავშვის გაბუტვაც მიყვარს მეორე დღეს რომ არ გახსოვს დედა. დედა, შენ ახარ ჩემი ჰაერი, რითაც მე ვსუნთქა ვარსებობ დღესაც. შენ გიმადლოდე რომ ვარ ცოცხალი, ამ ყველაფრისთვის მადლობა დედა.